მოგესალმებით, მე მახარა ვარ და ვიმყოფები ქრისტინას ეკაუნტზე, თუმცა აქ არ გვექნება არც ოპენინგი, არ გვექნება არც პოპულარითების ყიდვა და არ გვექნება არანაირი შეჯიბრი. ეს არის ის, რაც ჩემს ქომუნიტს ყველაზე მაგრად გამოსდის ადამიანის გვერდზე დგომა. მოკლედ, ესეთი რაღაცა არის, ქრისტინა იღებს პოპულარით ბეთლში მონაწილეობას და მსოფლიოს ტოპები, ნუ შეიხები მთელი ამბები, რა მდიდრები, ესე რომ ვთქვათ, იღებენ მონაწილეობას და მინდა რომ მე ჩემს ქომუნიტთან ერთად, ჩემს კლანთან ერთად, ჩემს ოჯახთან ერთად, ესე რომ ვთქვათ, გვერდზე დავუდგე ამ ადამიანს. ვინც შეძლებთ რაიმე სახით, რომ დაგვეხმაროთ, იქნება ეს პოპულარითები, არა, მარტო პოპულარითები გვინდა, სხვა არაფერი. ძალიან არ დაიბნეთ. მოკლედ, 6 საათზე ჩაირთვება სტრიმი, სადაც შეგიძლიათ შემობრძანდეთ და ნებისმიერი ვინც გინდაც მანქანას გაუგზავნით ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, გთხოვთ ჰეშტეგად მიაწეროთ ქრისტინა on top. ვანახოთ ხალხს, რომ ამ ქომუნიტს მართლა აქვს იმის ძალა და ზოგადად ქართველები, რავი, ესე გასაჭირში ვუდგებით ხოლმე ერთმანეთს. ვინც მოიფიქრებთ, ნებისმიერი სტრიმერი იქნები, ედიტორი იქნები თუ ასე შემდეგ, შეგიძლია დადგეთ ჩვენს გვერდზე და გავაკეთოთ ეს საქმე ერთად, მოვხოდოთ, იქნება და გამოგვივიდეს მეგობრებო. ხო, გათამაშებას რაც შეეხება, 6 საათზე ჩაირთვება სტრიმი, სადაც თითო რუმში გათამაშდება 660 იუსი. აქედან გამომდინარე, რამდენი რუმიც იქნება, იმდენი 660 იუსი იქნება. ამას პლუს მე პირადად, ნუ ჩემი თხოვნით, მოკლედ რო ვთქვა, ასევე ედითებზე იქნება გათამაშება, ამიტომ ედიტორებო, გამოჩნდით და ვანახოთ, რომ შეგვიძლია ამ ყველაფრის საჯაროდ გატანა, ასე რომ ვთქვათ. გელოდებით ყველას და მადლობას გიხდით წინასწარ. ხო, სტრიმი იქნება 6 საათზე YouTube-ზე, ჩემს YouTube-ზე, რომელიც ჩემს ბიოში არის მითითებული. აბა წავიდეთ და ვანახოთ, რომ გვყავს საუკეთესო კომუნიტი.